გამართო. ყურადღება ისრაც ძალიან ზედმეტადაც კი გაინტერესებდი. ნინის მიზანი იყო კანონიერად გათხოვილიყო და კანონიერი ქორწინებიდან გაეჩინა შვილი. შობიარობის შემდეგ, როცა მთელი საქართველო დაინახავს, რომ მემის გვერდით არ ვარ, ამასაც თავისი პიარისთვის გამოიყენებს. ირაკლი კუტავაძე. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა გამწარებული ადამიანი რა სიტყვის. მართალი გითხრათ, ცოტა მეცოდება კიდევაც. თუ არ სწხვენია, რომ ასე გაასაჯაროვა პირადი ცხოვრება და ეწეროს ყველაფერი რაც უნდა და როგორც უნდა. ნინი ბადურაშვილი. ეს ცნობილი ცოლქმრის, ან უკვე ექს-ცოლქმრის ის კომენტარებია, რასაც ბოლო დღეებია აქტიურად ვკითხულობთ ქართული ყვითელი პრესის ფურცლებზე. ჭორიკნებო გიხაროდეთ, საჭოროთ კიდევ კარგახნის მასალა მოგეცათ. და ნინი ბადურაშვილის ოჯახის შექმნის დღიდან მოყოლებული გულღრძო ადამიანებიც კმაყოფილები დარჩებიან. ახლა დაქორწინებულ წყულს შორის სერიოზული განხეთქილება. თუმცა ამის შესახებ კარგახანი არაფერი გვცოდნია. ყველაფერი მაშინ გაირკვა, როცა ჟურნალმა თბილისელებმა ირაკლი კუტალაძის ინტერვიუ გამოაქვეყნა. სადაც რუსეთში მცხოვრებმა ბიზნესმენმა ზემოთ ხსენებული კომენტარი გააკეთა. სტატიას დიდი აურზაური მოჰყვა, რა თქმა უნდა, მედია ნინი ბადურაშვილთან გასაუბრებასაც დაუღალავად ცდილობს. ცხრა თვის ორსული მომღერალი რა გასაკვირია, რომ კომენტარის გაკეთებას თავს არიდებს და ამას ჩვენც უნდა ვხვდებოდეთ. თუმცა ცოტა ხნის წინ ნინის ინტერვიუ ერთ-ერთ ჟურნალში აღმოჩნდა, რომელიც მაშინაა ჩაწერილი, როდესაც ირაკლის კომენტარი ამავე ტაბლოიდს მიუტანეს, თუმცა ამ უკანასკნელმა წერილის დაბეჭდვაზე უარი განაცხადა. ის თუ თვლის, რომ ეს სწორია, კი ბატონო. თუ თვლის, რომ ეს კაცური საქციელია, კი ბატონო. არაფრის გარჩევას და განხილვას არ ვაპირებ. ორსული რომ ყავს ცოლი და რედაქციებში რეკავდა სტატიების დაბეჭდვას ითხოვ, ცოტა ცოდო ხარ, ამბობს ნინი. მიუხედავად იმისა, რომ მომღერალი ამ თემაზე საუბრისგან თავს იკავებს და ალბათ ორსულობის მეცხრე თვეში დიდი სიხარულით ნერვების მოშლას არც ერთი ჩვენგანი არ დასთანხმდებოდა, მომღერალი ჩვენ კამერასთან თავის მომავალ პატარაზე საუბრობს. ბავშვი დაახლოებით ორ კვირაში დაიბადება და მიუხედავად ოჯახური სკანდალებისა, ნინი ძალიან ბედნიერია. როდის ველოდები და უკვე ორ კვირაში შემიძლია ვთქვა, ველოდები და ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ მგონია, რომ მთელი ცხოვრებაა ეს პროცესი გრძელდება. ორსულობის ბოლო თვეშია ნინის და ანასტასიაც. დები პატარებს ერთ პერიოდში ელოდებიან. ანასტასიას ბიჭი ყავს, ნინი გოგოს ელოდება და ელენეს არქმევს. ამ თემაზეც რამლების გარეშე ვერ საუბრობს. ელენე ნინის გარდაცვლილ უახლოეს მეგობარს ერქვა. ელენეს ვარქმევ. ძალიან მომწონს ეს სახელი და თან ჩემი მეგობარი, გარდაცვლილი მეგობრის საპატივცემულოდ ელენე შენგელაიასი, რომელიც ჩემი დაავადებით იყო და სამწუხაროდ აღარ არის თესთვის. პატარა მალე გაჩნდება და სავარაუდოდ ნინი ზაფხულს მცხეთაში საგვარეულო აგარაკზე ოჯახთან ერთად გაატარებს. ამასობაში მედია მის და ირაკლი კუტალაძის სკანდალზე არწყვეტს საუბარს. სულ რამოდენიმე საათის წინ იმაზეც დაიწერა, რომ ნინი მეუღლეს ან ექს-მეუღლეს საჯაროდ საკუთარი ფეისბუქის გვერდზე იოსებ ნონეშვილის სიტყვებით უპასუხა. ეცადეს და ვერ გამხადეს ბოროტი, ეცადეს და ვერ გამხადეს ფლიდი, წუთი სოფელს კაცად შერჩე ბოლომდე, ესეც თურმე გმირობაა დიდი. წერს მომღერალი და მის ლიტერატურულ პასუხს 1000-მდე მოწონება აქვს. ამას მოხვდება ცნობილი ადამიანების და ნინის მეგობრების კომენტარებით. თუმცა ახალგაზრდა ლამაზმანი მედია ომში ჩართვას ჯერჯერობით არაპირებს. მანამ მაინც სანამ პატარა ელენე ქვეყანას არ მოევლინება. უკვე მეცხრე თვეშია და მისთვის თავგადასავლებში ჩართვა არც ისე მიზანშეწონილია. ჟურნალ-გაზეთები არცად გაიქცევა, ასე რომ პირანიების საყურადღებოთ. ნინი სულ მალე დედა გახდება და მანამ სანამ მამას მოიკითხავდეთ, ჯერ მომღერლისთვის მილოცვა მაინც უნდა გავიწყდებათ.